საგარეო საქმეთა სამინისტროში დიპლომატიური კორპუსის მონაწილეობით ცესკოს თავმჯდომარესთან შეხვედრა გაიმართა. საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობების ხელმძღვანელებს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების ადმინისტრირების საკითხები გააცნეს. შეხვედრას ესწრებოდნენ მინისტრის მოადგილეები, საზღვარგარეთ აკრედიტებული საქართველოს ელჩები და გენერალური კონსულები. საუბარი შეეხო საზღვარგარეთ ყოფი საქართველოს მოქალაქეების არჩევნებში მონაწილეობის პროცედურებს, არჩევნებზე ტექნოლოგიების გამოყენების უპირატესობებსა და პროექტებს, რომლებსაც ცესკოს განცხადებით ადმინისტრაცია 2024 წლის არჩევნების საერთაშორისო სტანდარტების ჩატარების მიზნით ახორციელებს. საქართველოს ხელისუფლებისთვის გამჭვირვალე და კონკურენტუნარიანი არჩევნების ჩატარება, ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზანი და პრიორიტეტი. ეს პრიორიტეტი რა თქმა უნდა არის ასევე ჩვენს მიერ აღებულ ვალდებულებებში, რომელიც ეხება რეფორმირებას ჩვენი ქვეყნის ევროკავშირის წინაშე. ჩვენ ეს ვალდებულება ავიღეთ და მყარად და თავმდებულად ვახორციელებთ ყველა იმ საჭირო რეფორმას, საკანონმდებლოს თუ ტექნიკურს, რომელიც მოგვცემს შესაძლებლობას ერთ-ერთი გამჭვირვალე და ერთ-ერთი ასე თქვით კონკურენტუნარიანი არჩევნები ჩავატაროთ ქვეყანაში. მოგვეცა ჩვენ შესაძლებლობა, მოგვეხდინა ინფორმირება უცხოეთში მყოფი ჩვენი ელჩებისთვის, დიპლომატიური წარმომადგენლობებისთვის, რათა მათ ქონდეთ შემდგომ შესაძლებლობა, როგორც ამომრჩეველთა ინფორმირების მიზნით, ასევე ჩართულ მხარეებთან კომუნიკაციის მიზნით უზრუნველყონ სათანადო ინფორმირება. რეგულარული კომუნიკაცია საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და სხვა ინსტიტუციებთან გაგრძელდება, რათა არჩევნები საერთო საქმეა და ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით უზრუნველყოთ მაღალ პროფესიულ დონეზე ევროპული არჩევნების ჩატარება.